Chebse Burgis mechanizatsiis da transportis samsakhurshi datsvis politsiis tanapshomlebi imqopebian chagetilia mechanizatsiis da transportis samsakhuris kari da ik shesulis shashvaleba aravis etzleba. Chebse Burgis mechanizatsiis da transportis samsakhurshi aghsrulebis biuro Gushin shevida. Gushinve shevida aghsrulebis biuro Chebse Burgis kidevert obyektshi. Orkhevis sasatsqobe meurneobashi romelis amdroistvis daketilia. Chebse Burgis samgoris ofisidan avtotransporti Gushin gaiqvanes kartuj grupis yurdeuli samsakhuris khamzvanelma ala kakhniaorba momkhdars ukanonoba utsoda. Misit mitsukhal ghamit აღსრულების ეროვნული ბიუროს პატრულის თანამშრომლებმა და შავ ფორმაში ჩასვლმა პირებმა მიუხედავად გაწეული წინააღმდეგობისა ბურჯის ავტოფარეხიდან ყველა მიკროავტობუსი გაიყვანეს. Მომისმინეთ, მოდით ახლა შევიდეთ საჯარო რეესტრის საიტზე და გაჩვენებთ, რომ ეს ტერიტორია არის ბურჯის საკუთრება. ესე იგი, 7 წუთია, რაც გამოვიძახეთ პატრულზე და ვაცნობეთ, რომ გაჩაღობას არ გაკეთეთ. უკაცრო, ეს რატო რა არის? ეს უნომრო მანქანა შემოვიდა ეს. რატო ეს რატო? ვისი მანქანა არის? უნომრო რატო? თუ შეიძლება ტერიტორია. უნელელა ნუ შემოვიდა და იმას მე გაცემცა მანქანა შემოვიდა ამ ცუდას. და ქუჩაში ხო? არა, მაინტერესებს შეიძლება დატოვეთ ტერიტორია რა. ერთი ძალიან უნომრო მანქანა დავაფიქსირე და ამ ცუდას და მაინტერესებს ვისი მანქანა. მე კომენტარს ვერ გავაკეთე ამ ტერიტორიას. ტერიტორიას ვიცი. აი ეს შეიძლება უცხო მანქანა შემოვიდა უნომრო მანქანა. ასეთი მანქანის მოძრაობა აკრძალულია კანონით და თქვენ თუ შეიძლება გავძანდით. მაინტერესებს ვისი მანქანაა? სატო არასრულია. ვისი მანქანა? თუ შეიძლება გავძანდით გარეთ. გამო, გამო, გამო. უდაცაო, თქვენ გითხრეს რომ გადაუაროთ ადამიანს. უდაცაო, თქვენ გითხრეს რომ გადაუაროთ მანქანას. კამერა გასცემ. რა საკეთებს ადამიანს უვლით? რა საკეთებს? ვინ მოგცათ განკარგულება რომ გადაუაროთ ხალხს? ვინ მოგცათ განკარგულება რომ ხალხს დაეჯახოთ? ხელი გაწინერა. გატოტეხო ბიჭო. არ გეტეხავ. რა არის ეს აბა? გამიშვით, ხელი გამიშვით. ჩააქრე და გადავა. ვინ მოგცათ? უკაცრავად, უკაცრავად, ვინ დაგავალოთ?